მეც ვარ გურული. სოფელში დავებადე წეში. სა? ბახრი. აბა, ხედავ მეში რა საკეთებს. სად მიყვან? მეც მათ თქვენ დაგლოცოს, გაგახაროს. მაგრამ რა ვქნადები? იოსე ხრისტე მამირჩია ხთი შველი მართლა გავხდი. ჩემი ჯვარი ანათებს და მეც ვანათებ. ასე ხალე. ასე ხელს რო სინათლე დავწევ, ის რო არის თევზი რო ცურავ. ხოჭი ფოსფორი. კი. თიანათ ვარ მე მამნაირი. აბა, მაგრამ ეცით რა წენასთან მეტყველობ, მაგრამ მაგით ასარგებლო. ეს მარხვა რო არის, რო გამოდის რაღაცა მეცხადება, მაშვი თურა, ჩემით მე რამეს არ ვეხვეწები ღმერთს. ეს არ შე... თქვენთან აქ ძალიან ცუდი აურა გაქვთ. იცით რა დო? არა. თქვენ სხვანაირად რეკონგრატო გამიგეთ. თქვენთან ხომოდის ვიზაციები. შემოდესაც აკურთხები და ისა ნაკურთხები გვაქვს. საკმებელი უნდა დაავთო. წასვლის ხელს რა დახვალთ. ხო, მე რაც რას ვიტყვი ეს მას. წარმატებას გესურებ. არ გამიგოთდი არ. არ გამაცხოთ. ასე წავედა წარმატება. მე მგონი პუტინთან უნდა წავიდე. გასავალი არ არის. უკრაინასთან ამ დამწყნარდება წელიწადი დამწყნარდება. რამდენი მე რაცა მე დედი, შენ მამაოსან მიდი ჯვარი რატო არ გაქ? აუცილებლად უნდა კონდეს თავისუფალი ხარ. ყველაფერი გეკრება. აუცილებლად. რო ჯვარი გეკრება, თავზე ჯვარი გააკეთო. იმდენი უშგული ეშმაკი ფრენავს მამაო ამბობს, მაგრამ ეს ხალხი ვერ ხედავს. იმიტომ უნდა დაცული უნდა იყო. ჯვარი ეს ჩვენი მფარველია. კარგი კაბინეტი ნახვალი. წარმატებას მე ხო ზემით ვერ ამბობ. იქით არა. არა, თუ კიდე არის, მაგრამ ვერ ამბობ. გულო კოცნი გეფერები. ვენაც ხედავ მომეცისად მიყვანა. კაი გოგოხარ, კარგი დედა. კარგი. რო დავლიმ გაგიხსენებ დედა. კარგი. კარგად დედი, კარგად. კოცნი გაფერები ამ